ერთი წუთი. დღეს მეგობრებო, გვაქვს ტრენინგი. ტრადიციული ტრენინგი, დუპლიკაცია და მარტივი ნაბიჯები ჩვენი მუშაობისათვის, რომ წარმატებას მივაღწიოთ. დღევანდელი დღე მე წინა ტრენინგზე გამოვაცხადე, რომ უნდა მიუძღვნათ გადარიცხვების სისტემას, თუმცა არიან კიდევ ახალი ადამიანები და ცოტას შესავალს გავაკეთებ, სანამ გადარიცხვამდე მივალთ. პოტენციური პარტნიორი, უკვე მომზადებული ადამიანი, როგორ უნდა შემოვიყვანოთ ბიზნესში, როგორ უნდა გავაკეთოთ რეგისტრაცია, მოკლედ, და შემდეგ უკვე თანხის გადარიცხვის სხვადასხვა მეთოდია. ეს არ ეხება მხოლოდ ტექნიკურ ნაწილს, ეს ეხება, მეგობრებო, ზოგადად კლიენტთან მუშაობის, ასე ვთქვათ, სტრატეგიას, აი ესე ვთქვათ, მოდით, ხო? ესე იგი, თქვენ კარგად იცით, რომ კომპანია Skyward Community არის საინვესტიციო ფონდი ანატოლი უნისკის ჯგუფის, რომლის ფასიან ქაღალდებზე და აქციებზე მუშაობს კომპანია უკვე მეექვსე წელია. და Skyward Community კონკრეტულად დღეს თავის პლატფორმიდან საზოგადოებას თავაზობს სატრანსპორტო სისტემების, Skyway სატრანსპორტო სისტემების აქციების პაკეტებს. აქვე მინდა აღნიშნო, რომ ვინც შესულია და მე ვიცი, რომ აქ პარტნიორები ხართ უმრავლესობა, რა თქმა უნდა, სტუმარი არ არის ამ ტრენინგებზე, თითქოს ყველა პარტნიორია, ზოგი უკვე ინვესტირები და ზოგი ჯერ ინვესტიციის გარეშეც არის, ხო, ვინც გვესწრება. და ამ ადამიანებმა ყველამ კარგად იცით, რომ დღეს პლატფორმაზე ჯერ კიდევ არის შემოთავაზება 95000 აქციის, $1200-იანი პაკეტი 1 წლის განმავლობაში იხდი განმარტების სისტემაში, სისტემის მიხედვით $100. შიდა განმარტება ყოველგვარი პროცენტების გარეშე, ყოველგვარი შეზღუდვების გარეშე, რა თქმა უნდა, აქვს თავის ვადა და გადაცილება, არ ღირს, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ შემდეგ კომპანიას ვეღარ მოსთხოვ გაუქმებული პაკეტის აღდგენას, იმიტომ რომ ეს არის პანდემიასთან დაკავშირებული სააქციო პაკეტები, რომელსაც, აი როგორ გითხრათ, სიტყვა უკანასკნელი არ ვარგა, მაგრამ მოდით ასე ვთქვათ, რომ ეს არის უკანასკნელი შემთხვევა, რომ ამ რაოდენობის აქციებს ასეთ თანხაში შეიძლება ადამიანი. 95000 აქცია $1200, თვეში განმარტებით $100. შეგიძლიათ წინასწარ დაჯავშნოთ ეს პაკეტები და ეს ჯავშანი გაგრძელდება 1 წლის განმავლობაში $100-ს რომ გადაიხდით და რომც მოხდეს უამრავი ცვლილება 1 წლის განმავლობაში და სულაც რომ 15 ეტაპის დაიხუროს, ღმერთმაქნას რომ მალე დაიხუროს, ხო, მაგ შემთხვევაშიც კი თქვენ გინარჩუნდებათ იგივე ღირებულება, რა ღირებულებასაც ღირებულებაში ჯავშნით, ის გადაიხადოთ. ახლა მე რატომ დავიწყე ეს თემა ამით? იმიტომ, მეგობრებო, რომ დღეს თუკი ჩვენ გვინდა ვისწავლოთ, როგორ ვიმუშაოთ, როგორ გადავარდათ ნაბიჯები, როგორ მოვიზიდოთ ინვესტიციები, როგორ გამოვიმუშაოთ თანხები რეფერალური პროგრამით, პარტნიორული პროგრამა რამდენად კარგია, თუ სასარგებლოა, თუ ვთქვათ, არ არის საჭირო რომ გამოვიყენოთ, ასე შემდეგ. აი ამ ყველაფერთან დაკავშირებით ძალიან მნიშვნელოვანია, როცა საკუთარ ინვესტიციას ხალისით აკეთებ და ამას აქვს, ასე ვთქვათ, დიდი мотиваცია, როცა დიდი რაოდენობაა. თქვენ თვითონ პლატფორმაზე ნახავთ, რომ ამ პაკეტებს აქვს აბსოლუტურად განსხვავებული რაოდენობა რეალობაში, რაც არის დისკონტების მიხედვით 5-6 წლის განმავლობაში. და აი ეს ივლისიდან დაწყებული ანტოლი უინსკი მაინც ხელა საჩუქარი გაგვიკეთა და ყოველთვიურად ასეთი რაოდენობა გვეძლევა და ნელ-ნელა მცირდება. ეხლა არის თქვენს პლატფორმაზე, მეგობრებო, დღეების რაოდენობა, მე ვფიქრობ, 5 ან 4 დღე იქნება უკვე დარჩენილი, მე ვფიქრობ 4 დღე ალბათ. თორსან, ხო, სადღაც 6 დღეა დარჩენილი, მე მგონი. და 6 დღის მერე უკვე იქნება განსხვავებული რაოდენობა ამ ღირებულებაში. ასევე პლატფორმაზე ნახავთ გოლოგრამას, აწერია იქ პაკეტს, ეს არის 5000-იანი პაკეტი, სადაც 500 000 აქცია არის, მეგობრებო, 5000-იან პაკეტში. ესეც არის უნიკალური შემთხვევა, უნიკალური ნამდვილად. მე მგონი, არც ერთ ბიზნეს სფეროს არ გაუკეთებია ასეთი შეთავაზებები, ასეთი ღირებულებით, ასეთი ფასებით, ასეთი სახარბიელო, ასე ვთქვათ, შეთავაზებები არ ქონიათ არც ერთ ბიზნეს სფეროს. ვუყურებ ჩვენ, როგორ იზრდება ფასები ყველაფერზე და თუ კი სადმე, ასე ვთქვათ, ლიკვიდაციაა რომელიმე პროდუქტზე და მაღაზიაზე და ასე შემდეგ,
გაზრდილი ფასები როა შემცირებული, ის კიდევ ძვირი რჩება ის პროდუქტი, ასეთ იმას შეთავაზებებს უკეთებენ ადამიანებს. თუ აქ საერთოდ ყველაფერი შედარებითია, მაგრამ მე მინდა ხაზგასმით თქვა, რომ თუ კი ადამიანი ფიქრობს, რომ შემოვიდეს კომპანიაში, შეიძინოს პაკეტი, ამაზე საუკეთესო მომენტი ბოლო მე-15 ეტაპზე უბრალოდ აღარ განმეორდება, მეგობრებო, და ეს უნდა იცოდეს ყველამ. მით უმეტეს პარტნიორებმა უნდა იცოდნენ, რომ მათ გააგებინონ ყველა თავის ახლობელს, მეგობარს და მით უმეტეს პოტენციურ კლიენტებს, რომლებიც მომზადებული ყავთ და ჯერ ნაბიჯი არ გადაუდგიათ, ვერ გადაუწყვეტიათ, ასე ვთქვათ, იყიდონ თუ არ იყიდონ და ასე შემდეგ. ან ვინც არის უკვე რეგისტრირებული, მაგრამ ჯერ პაკეტი შეძენილი არ აქვს. მოკლედ დაყოვნებას აზრი არა აქვს. ვისარგებლოთ ამ 3-4 დღით და გავაკეთოთ აი ეს უნიკალური პაკეტები, მეგობრებო, ხო? ეს აუცილებლად უნდა მეთქვა, იმიტომ რომ რამდენიმე დღე არის დარჩენილი და გამოიყენეთ ეს სიტუაცია. ესე იგი, როგორც მე ვახსენე, მეგობრებო, ჩვენი კომპანია ახორციელებს, ასე ვთქვათ, სარეკომენდაციო ინდუსტრიის ნაწილს იყენებს და ახორციელებს მუშაობას ინვესტიციების მოზიდვისთვის ქსელური სისტემის პრინციპით. თუმცა აქვე მინდა ვთქვა, რომ ქსელური სისტემა არის საუკეთესო და აქტუალური დღეს ძალიან მსოფლიოში ქსელური სისტემაში მუშაობა. თქვენ კარგად ხედავთ, რომ ნებისმიერი ბიზნესის, ნებისმიერი პროდუქტის მიმართულება მით უმეტეს დღეს, აი ამ გარემოში, მთელ პლანეტაზე ერთეგივე გარემოა. თქვენ ხედავთ, რომ საქართველო არა ვართ, რომელსაც დღეს ასეთი სიტუაცია გვაქვს, ხო? ჩვენ გარდა სხვა ქვეყნებში კიდევ უარესი მდგომარეობაა. აი იქ სწორედ ეხლა ტრადიციული გზებით პროდუქტის გაყიდვას, რომელი კომპანიებით აწარმოებდნენ, მეგობრებო, ძალიან ბევრ მაირჩია ქსელური სისტემის გაყიდვა, თანაც ონლაინით. აი საოცარი რაღაცა ხდება. აბსოლუტურად ყველაფერი ჩვენს ისხვილზე ასხავს წყალს, აი ესე ვთქვათ, არის ასეთი გამონათქვამი. ყველაფერი რაც გარშემო ხდება, არ ამაკ ლაპარაკი პანდემიაზე, არავის ეს არ ჭირდება და რაც მალე დამთავრდება ეს ნეგატიური, ასე ვთქვათ, ფონი, საუკეთესო იქნება, რა თქმა უნდა, ვის ჭირდება. მაგრამ რაც არ უნდა იყოს, ჩვენმა კომპანიამ ისეთი ადაპტაცია გააკეთა ბაზარზე, ისეთი უნიკალურად შედგა ბაზარზე ამ პანდემიის დროს და ისეთ გაყიდვებს აკეთებს და ისეთ წარმატებები აქვს, ვერ წარმოიდგენთ. სხვაგან, სხვა კომპანიებში თუ განახევდა ხელფასები, სახში გაუშვეს ხალხი, ბევრი განთავისუფლეს, ბევრი უშევარი დარჩა, მოკლედ ფინანსური პრობლემა, ხელფასის პრობლემა და სამსახურის პრობლემა ზოგადად დადგა ძალიან ბევრ კომპანიებში, იცით რა მოხდა ჩვენთან? აი ახლა რამდენიმე დღის წინ კომპანიის თათბირზე თვის დაგეგმარების თათბირები ტარდება ხოლმე თვის დასაწყისში, ასეთი რაღაც გამოაცხადეს, რომ ჩვენს თანამშრომლებს, ადამიანებს, რომლებიც პარტნიორული პროგრამით მუშაობენ, პარტნიორებს, რომლებიც ამ პროგრამას ირჩევენ, რეფერალურ პროგრამას, მათ უმატებენ ბონუსებს. აი თქვენ გულწრფელად ჩაიხედეთ გულში და თქვით გულახდილად, რომ თუ სადმე გარშემო დღეს, დღევანდელ პირობებში, სადმე ვინმეს ემატება ხელფასზე 10 ლარი მაინც, ან 20 ლარი მაინც. აი ჩვენმა კომპანიამ სამშაბათს გამოაცხადა, ვინც მუშაობს კარგად, ვინც მუშაობს ინვესტიციების მოზიდვაზე, პირადი მოზიდული ინვესტიციიდან თითოეული ჩვენი პარტნიორი და ინვესტორი იღებს 15%, ინვესტიციის გადახდილი თანხიდან 15% იღებს და კიდევ ამ 15% კიდე დაუმატებენ ბონუსებს იმ პიროვნებებს, ვინც ამას აკეთებს, ვინც მუშაობს, ვინც აქტიურად არის და ასე შემდეგ. გამიგეთ? ასე რომ შეიძლება გაორმაგებული ბონუსიც იყოს, თუ იყოს 15%, იყოს 30%. ხა მე ვერ დავასახელებ ის, მაგრამ იანვრიდან, მეგობრებო, ძალიან ბევრი კომპანია გეგმავს ნახევარი თანამშრომლები გაუშვას სახლში. იანვრიდან ძალიან ბევრი გეგმა შეამციროს ხელფასები და თქვენ ხედავთ ზოგადად აღარ ვიტყვი არაფერს, რა მდგომარეობაა, ხო? აი ჩვენ კომპანიაში ძალიან ბევრი სიახლეა, ყველაფერი უკეთესობისაკენ და თვითონ ინვესტორისათვის პლუსებში ხდება ყველაფერი. ყველაფერს აკეთებენ პარტნიორებისათვის, რომ ჩვენ კარგად ვიმუშაოთ. ასე რომ ასე გილოსართ აი ასეთ სიახლეებს, ყველას გაგიჩნდება სურვილი, რომ ინვესტიციების მოზიდვაზე იმუშაოთ და ნამდვილად არის საფარდილო თანხა, დოლარში იხდის კომპანია ნებისმიერ ქვეყანაში, დოლარში იხდის ხელფასის სახით პროცენტს მოზიდული ინვესტიციებიდან და თქვენ კარგად იცით დღეს საქართველოში ვალუტასთან დაკავშირებით როგორი კურსია და რა ხდება საერთოდ. ასე რომ ძალიან სახარბიელოა, როდესაც უცხოურ ვალუტაში, ამ შემთხვევაში დოლარში კომპანია გადაგიხდით ფულს.
ხელფასს ბონუსებს და ასე შემდეგ, რაც ქვია მოკლედ. ზოგს ხელფასი მოსწონს, ზოგს ბონუსი, ზოგს პროცენტი და ამდენად საუბრო ხოლმე ასეთი სახით. მოკლედ, აი ეს ჩვენი უნიკალური სისტემა, ქსელური ინდუსტრიის პრინციპები, ძალიან გამოსაყენებელი და მნიშვნელოვანია მეგობრებო და აქაც აი ამ პრინციპით ვმუშაობთ ჩვენ. მე რა მინდა გითხრათ, ჩვენ ტრენინგებზე გავდივართ ხოლმე ელემენტარულ ნაბიჯებს გასწავლით, რა ნაბიჯი შეიძლება გადადგას ახალმა გაფორმებულმა პარტნიორმა, რომელს შემოსავალი გაუჩნდეს. და ეს ნაბიჯები არ არის რთული, ჩვენ ვიცით, რომ დაპატიჟებას ვაკეთებთ, ადამიანს ვაგებინებთ ამ ინფორმაციას, ადამიანს გულწრფელად ვუყვებით, ჩვენ რა გავაკეთეთ და მინდა რომ შენც გაგიზიარო აი ეს სასიხარულო ამბავი, რომ ეს კომპანია აკეთებს აი ასეთი სახით ამას, ამხელა რაოდენობის აქციებს გვაძლევს, თუ მაგალითად იმუშავებ და მოიძინან ინვესტიციებს, ამხელა რაოდენობის პროცენტს გვიხდის და ნუ ასე შემდეგ, ხო? თუ კი თქვენ ეს ემოცია გაქვთ და გიხარიათ, რომ თქვენ ხართ აქ და რა თქმა უნდა ეს ასეც არის და ინვესტიცია გაკეთებული გაქვთ, არ არსებობს ადამიანმა თავი შეიკავოს და ეს ვინმეს არ უთხრას, მეზობელს, ახლობელს, მეგობარს, ტელეფონით, სკაიპით, სადაც გინდა, სადაც დღეს გაქვთ თქვენ კონტაქტი, ოჯახის წევრებს, ნათესავებს და ასე შემდეგ. და აქ გეტყვით, რომ არავითარ შემთხვევაში მიხვდებათ იმისა, რომ ჩვენ რაც ჩაკეტილები, არავითარ შემთხვევაში არ დაგორგოთ კონტაქტი თქვენს ახლობლებთან. პირიქით, გაათმაგეთ ურთიერთობები, მეგობრებო. არა ბიზნესის კუთხით ვიზახი, ზოგადად. და აი ამ გაათმაგებულ ურთიერთობებში თქვენ გეკნევათ ისეთი სიახლეები მათთვის სათქმელი, გაოცდებიან კიდევაც, იმიტომ რომ ძალიან ბევრგან ესეთი პოზიტიური ინფორმაცია დღეს არ ჟღერდება, მეგობრებო. ყველგან არის ნეგატივზე საუბარი. აი თქვენგან თქვენი ახლობლები მიიღებენ ასეთ პოზიტიურ ინფორმაციას, რომელსაც აქ უდიდესი მომავალი, ხვალინდელი ბრწყინვალე, ლამაზი დღე. აი ამის შესახებ, მეგობრებო. ესე იგი, პირველი ნაბიჯი დაბადიჟება არის, მეორე არის, რომ ჩვენ მას ჩვენს ახლობელს ინფორმაცია უნდა მივაწოდოთ მასალის სახით, როგორც ვიდეოს სახით, ვებინარის სახით და ასე შემდეგ, პრეზენტაციის სახით. შემდეგ მესამე ნაბიჯი ის არის, რომ ჩვენ ამ ადამიანთან კიდევ აკეთებთ ერზას, რომ გავარკვიოთ ის რამდენად გაერკვია ამ ინფორმაციაში და რა გაიგო და თუ რამე ვერ გაიგო, მივეხმაროთ რომ კარგად გაერკვიოს. და მეოთხე ნაბიჯი არის უკვე ადამიანის შემოყვანა სისტემაში, შემოყვანა კომპანიაში, იმიტომ რომ მას აინტერესებს, მას აქვს კითხვები და აი ამ მეოთხე ნაბიჯში ხდება ყველაფერი. აი ამ მეოთხე ნაბიჯზე უნდა ვილაპარაკოთ, მეგობრებო, დღეს ჩვენ. მეოთხე ნაბიჯის შემდეგ ადამიანი შემოდის კომპანიაში, აკეთებს რეგისტრაციას და ის არის სრულიად ახალი სტერილური ადამიანი, ჩვენ კომპანიაში სტერილური, რომელსაც უნდა ვასწავლოთ რაღაც პატარ-პატარა ნაბიჯები, თუმცა ყოველთვის წინ უსწრებს ემოცია ადამიანის, როდესაც ის გადაწყვეტილებას ღებულობს და ხდება ინვესტორი ჩვენი კომპანიის. წინ უსწრებს ეს ემოცია და მაინც ჩვენს გარაშეც აკეთებენ ამას. ამიტომ სპონსორები ყურადღებით უნდა ვიყოთ, რომ მას მივეხმაროთ, არავითარ შემთხვევაში არ ვილაპარაკებ აქ, რომ მან შეცდომები არ დაუშვას. ჩვენს კომპანიაში და ჩვენთან მუშაობაში ამ აქციებთან დაკავშირებით და იუნიცკის ასე ვთქვათ პროექტთან დაკავშირებით შეცდომები არ არსებობს. ის რაც არსებობს, რეალურად არსებობს. არსებობს ანატოლი იუნიცკის ისტორიები და არსებობს გვერდი თუ სოციალურ ქსელებში თუ YouTube-ის არხზე. არსებობს ძალიან ბევრი მასალა, მის ტექნოლოგიებზე, მის მუშაობაზე, მის ისტორიაზე, მის ცხოვრებაზე, არსებობს მისი უკვე ნაშრომები და ასე შემდეგ, მემუარები და ასე შემდეგ. ამიტომ, იცით, რაც არის რეალური, ეს არის რეალური. ვერაფერს შეცდომას ადამიანი ვერ დაუშვებს. რაც არის, ის უნდა უთხრა შენს ახლობელს. ხო, ამიტომ უბრალოდ რა კუთხით ერთვება სპონსორი აქ, რომ მასთან ერთად, ახალ პარტნიორთან ერთად მიზნებზე საუბრობ ჩვენ კომპანიასთან დაკავშირებით. რა მიზანი აქვს, რომ იქნებ მას დაანდიდი მიზანი აქვს, იქნებ მას სხვილი ინვესტიციის გაკეთება უნდა, იქნებ მას დიდი გუნდის შექმნა უნდა. და არსებობს მიზანი უამრავი, ხო? ამიტომ ჩვენ რომ არ გამოგვჩეს მისი მიზანი და მისი ასე ვთქვათ გადაწყვეტილებები, ხო, სპონსორმა უნდა იცოდეს და ერთად უნდა ისაუბრონ ამ მიზნებზე, რაც ჩვენს კომპანიას უკავშირდება, ცხოვრების მიზნებზე არ ვსაუბრობთ. შემდეგ აუცილებლად უნდა გავაგებინოთ, რომ ის ადამიანები მის გარშემო რომ არიან, მათ ინფორმაციის მიწოდება ნამდვილად ჭირდება, არა იმიტომ რომ შენს კლიენტს უნდა, არამედ იმიტომ რომ ამ პროექტს ჭირდება, ეს დღემდე ჭირდება ინფორმაციის გატანა, რეკლამა, ასე ვთქვათ,
რომ რაც შეიძლება მალე მოხდეს სხვადასხვა ქვეყანაში მიზნობრივი პროექტების დაკვეთა ანატოლი იუნიცკისთან, SkyWay ჯგუფთან დაკვეთა. ამიტომ ამ დაკვეთების თან დაკავშირებით ყველა ის პარტნიორი და ყველა ის ინვესტორი, ისედაც მუშაობს და ისედაც აჟღერებს ამ ინფორმაციას და ეს ყველაფერი ითესება, მეგობრებო, ამის მოსავალი ერთბაშად მოვა, რამდენი ადამიანიც კი ლაპარაკობს ამ თემაზე, ხო? შემდეგ აუცილებლად უნდა დავგეგმოთ დრო ამ ადამიანთან ერთად, კიდევ ვიმეორებ, შეიძლება ამ ახალ ადამიანს, აქ აღებული 1200-იანი პაკეტი, იხდის განმადება $100, მაგრამ ის ფიქრობს დიდი ინვესტიციაზე. მე მქონდა ესეთი შემთხვევა ცოტა ხნის წინ, რომ ადამიანმა ესეთი პაკეტი აიღო და შემდეგ აღმოჩნდა, რომ მას ძალიან დიდი ინვესტიციის გაკეთება შეუძლია. ეს აიღო საცდელად, შევიდეს პლატფორმაზე, ნახოს, გაერკვიოს, კიდევ კარგად დასვას კითხვები და ასე შემდეგ, ხო? ამიტომ არის საჭირო ყურადღება ადამიანებთან, ამიტომ არის საჭირო პარტნიორებთან ახლო ურთიერთობები, ხო? შემდეგ დროს დაგეგმოთ, რომ ამ ყველაფერზე ისაუბროთ. შემდეგ უნდა მას აუხსნათ, როგორ შეიძლება დააპატიჟოს ადამიანი და აუხსნას ინფორმაცია. უნდა ჩაუტაროთ პრეზენტაცია მას რამდენჯერმე მაინც სტუმართან ერთად, რომ მან მოგისმინოთ კიდევ ერთხელ, რომ თვითონაც დაიმახსოვროს და მინიმუმ დარწმუნებული იყოს, რომ თქვენი ჩატარებული პრეზენტაცია არის ნაყოფიერი და კომპეტენტური, კვალიფიციური. აი, როგორც კი ეს იმედი ექნება, ის ეცდება, რომ თქვენთან გადმოამისამართოს თავისი სტუმრები და აქ უკვე პროფესიონალი თუ კი ხართ და გინდათ, რომ გახდეთ პროფესიონალი, ეს აქტიურად გაკეთეთ, მეგობრებო. შემდეგ აი აქ რომ წერია საპრავაშდინი, ეს ნიშნავს სწორედ იმ ყურადღებას და ხელის მიყოლებას და ასე ვთქვათ, შენს ახალ პარტნიორთან ხშირ ურთიერთობას, აი ეს აუცილებლად უნდა გავაკეთოთ და მეშვიდე არის, მეგობრებო, ყველა იმ კითხვაზე, რაც თქვენს პარტნიორს ექნება. ან ამ პარტნიორს აქვს შეხება თავის ახლობლებთან, უკვე სტუმრებს ეუბნება, ეპატიჟება და იქ ძალიან ბევრი კითხვები მოდის, ძალიან ბევრი სიტუაციები, ხოლმე მართლა ბევრია და მას ხშირი კომუნიკაცია ჭირდება, რომ აი აქ თქვენ უკვე პასუხები გასცეთ ხოლმე, იქვე პასუხი გასცეთ მის წარმოთქულ რაიმე აზრს, ან მასთან მოსულ ინფორმაციასთან დაკავშირებულ, შეიძლება იყოს ნეგატიური, შეიძლება იყოს პოზიტიური, ხო? აი, ასე ვთქვათ, სპონსორი აქ თამაშობს ძალიან დიდ როლს და თუ სპონსორი აქტიურია ამ შემთხვევაში, ეს ახალი მყარად დგება ფეხზე, აი ესე ვთქვათ, ხო? მიზნებში აუცილებელია ვესაუბროთ ამ ადამიანს, რა მიზნები აქვს ჩვენ კომპანიასთან დაკავშირებით. გრძელვადიანი 5 წლის, 6 თვის, 1 თვიანი, ყოველკვირეული და ყოველდღიური. ამ მიზნებთან დაკავშირებით, როდესაც ისაუბრებთ, ყველაფერს იწერთ თქვენს და თქვენი ახალი პარტნიორიც. აუცილებელია რომ ჩავიწეროთ და აქვე მიზნებთან დაკავშირებით შეახსენეთ თქვენს პარტნიორს, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც მიზნებში შეიყვანთ, კვალიფიკაციების ნაბიჯების გავლას ჩვენს კომპანიაში, იმიტომ რომ აქვე გეუბნებით, რომ ჩვენს კვალიფიკაციებში არის ასეთი წოდება ექსპერტი, ტოპ ექსპერტი, სკაი ექსპერტი. ეს ექსპერტები, მეგობრებო, სინამდვილეში ექსპერტები ხდებიან, როდესაც აღწევენ ამ კვალიფიკაციას. სინამდვილეში არიან ექსპერტები და მათი სტატუსი უკვე მოწმობს მის პროფესიონალიზმზე და ყველაფერზე და ასეთ ადამიანებს ძალიან კარგი შედეგები აქვთ ხოლმე. და შედეგები არა მარტო უბრალოდ მოზიდვაში აქვთ ინვესტიციის, არამედ სხვილ ინვესტიციებთან დაკავშირებითაც ძალიან აქტიურად, ასე ვთქვათ, კიდევაც მუშაობენ და კიდევაც წმენა მეტი არის მათშიც და ყველა მათ გარემოცვაშიც, მოდით ასე ვთქვათ, ხო? თითოეული ადამიანი, ვისაც უნდა პარტნიორული პროგრამით მუშაობა, მეგობრებო, განწყობილი არის, რომ შექმნას თავის გუნდი. და აი ეს განწყობა შეიძლება საერთოდ არის ის გუნდის შექმნა და არც არის ეს მარტივი, მინდა გითხრათ, მაგრამ განწყობა რა ხან აქ, ეს განწყობა და ენთუზიაზმი რომ არ დაკარგოს, ვისაც აქ გამოცდილება გუნდის შექმნასთან დაკავშირებით, მიმართეთ იმ ლიდერებს, მეგობრებო. უნდა იკითხოთ ადამიანი, რომელსაც აქვს ქსელები, რომელსაც აქვს გუნდი და თუ მას აქვს და შეუძლია მუშაობა თავის გუნდთან, პრეზენტაციების ჩატარება, ტრენინგების ჩატარება, მათთან ურთიერთობა, მომზადება და ასე შემდეგ. ხო, აი ეს სამუშაო პროცესი თუ კი მას გუნდთან აქვს, ესე იგი მას შეუძლია გუნდის შექმნა. გუნდის შექმნა, მეგობრებო, არაგერიოთ ინვესტორების ჯგუფის შექმნაზე. ჯგუფი სხვა რაღაცაა, ინვესტორების ჯგუფი რო ყავს, ხო, თქვა, ყავს 10, 15, 20, 100 ინვესტორი ყავს, მაგრამ შეიძლება ამ 100-დან 2 არ იყოს გუნდის წევრი.
გუნდის წევრობა სხვა რაღაც არის, მეგობრებო. ამიტომ ამ თემაზე სხვათა შორის კარგია ხოლმე, რომ აი ჩვენ ასე საუბრობთ. ყოველ პარასკევს იბადება ახალ-ახალი თემები და მე ვფიქრობ, რომ გუნდის შექმნასთან დაკავშირებით სერიოზული ტრენინგი გვექნება და ამ ჩანაწერსაც შემდეგ მოგაწოდებთ, ხო? მოკლედ, გუნდის შექმნასთან დაკავშირებით, რატომ არის გუნდი საჭირო? გუნდი არის, მეგობრებო, სტაბილური მუშაობის, გრძელვადიანი სამსახურების გარანტიები. გამიგეთ? იმიტომ რომ გუნდში არ არის აუცილებელი იყოს ყველა თქვენი მოყვანილი ადამიანი, თქვენი მოზიდული, თქვენი ბიზაშვილი, თქვენი მეგობარი, თქვენი და-ძმა. არ არის ეს თქვენი გუნდი. გუნდში იკვეთებიან ის ადამიანები, რომლებიც თქვენ როგორც ლიდერთან მოდიან, გეკითხებიან, პასუხისგებლობას იღებენ თქვენთან ერთად, გვერდში გიდგანან, ეპატიჟებიან, ინვესტიციებს იზიდავენ და აქვე აკეთებენ კვალიფიკაციებს, იმიტომ რომ თქვენ ხართ კვალიფიციური და ისიც აკეთებს კვალიფიკაციებს. უნდა დააკვირდეთ ესეთ ადამიანებს, თუ ესეთი ადამიანები თქვენს გარშემო არიან, ჩათვალეთ, რომ თქვენ შეგიძლიათ შესთავაზოთ მას გუნდის წევრობა. თუმცა შეთავაზებაც არ ნიშნავს, რომ ის არის გუნდის წევრი. უკაცრავად, იმიტომ რომ ის თანახმა უნდა იყოს ამაზე, რომ თქვენი გუნდის წევრი გახდეს. იმისათვის რომ ჩვენ გუნდი შევქნა და ვიფიქროთ აი ამ ადამიანებზე, თუნდაც ის რომ ჩვენ ფიქრობთ, ის უკვე გვიწყობს ხელს, რომ ადამიანებს ვიზიდავდეთ, თუნდაც ვიზუალურად, ასე ვთქვათ, ხო, ვიზუალიზაცია გავაკეთოთ. ამისათვის აკეთებენ ნაცნობთა სიას, შემდეგ ამ სიიდან გადაარჩევენ ადამიანებს, ამ ადამიანებთან აქვთ ურთიერთობა და იწყებენ მათთან, ასე ვთქვათ, წინასწარ სიტუაციების დათმობას. და მე ნელ-ნელა, ნელ-ნელა, ასე ვთქვათ, ამ სიიდან, ასე ვთქვათ, თქვენი ნაცნობებიდან ნელ-ნელა შემოდიან აი ამ თქვენ გარემოცვაში ეს საზოგადოება, ჯერ ხდებიან ინვესტორები, შემდეგ ხდებიან, ასე ვთქვათ, კვალიფიციურები, შემდეგ ხდებიან თქვენი გუნდის წევრები და ეს არის პროცესი, მეგობრებო, ეს ყველაფერი, რაზედაც მე ვლაპარაკობ, ხო? დროს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და აუცილებლად დაგეგმოთ თქვენი დროს სწორად, იმიტომ რომ ადამიანს რამდენადაც გადატვირთული არ უნდა კონდეს დღის გრაფიკი, რამდენადაც ანუ კიდევ დარჩება თავისუფალი დრო, სადაც შეიძლება ის თავისუფალი დრო რაღაცაში გამოიყენოს. თუმცა არ არის აუცილებელი ყოველთვის საქმე აკეთოთ, შეიძლება დაიშვენოს კაცმა, ფილს უყუროს, გაისენოს სუფთა ხარჯზე, ხა აუცილებელია, ხო? და ამას მიაქციეთ ყურადღება. ამიტომ არსებობს ასეთი Google-ის ფორმა, ჩემი პირადი კვირის გეგმებისთვის, აი ესეთი ფორმა არსებობს, შეახსეთ ეს ფორმა. ყოველდღიურად შეახსეთ სახელი დღემითი საათობრივად, უთობრივად და თქვენ მიხვდებით აქ რამდენი თავისუფალი გრაფას დაგრჩებათ, იმდენი თავისუფალი დრო დაგრჩენია თქვენ და თქვენ თავს გაუკეთეთ გამოწვევა, თუ კი აი მას შეახსეთ თან ფორმას, ნამდვილად გამოწვევა იქნება და ყველა თქვენი გეგმები ჩაწერეთ ყოველდღიურ ასე ვთქვათ ციგნაკებში, ყოველდღიურ ციგნაკებში. აი ჩემო კარგებო, თუ ჩვენ ამას აი ეს ამონათვალი რაც გავაკეთე, ძალიან ჩქარავ ლაპარაკობ, რომ მინდა იყოს მოკლე, რომ გადავიდე ძირითად საკითხზე და თუ კი ამას ვაკეთებთ სისტემატურად დროის დაგეგმარებას, პირად პრეზენტაციებს, ახალი ადამიანების ინვესტორების შემოყვანა კომპანიაში, როდესაც ატარებთ დაპატიჟებებს აკეთებთ, როდესაც ატარებთ ვებინარებს, ტრენინგებს, პრეზენტაციებს, აი ამ შემთხვევაში ხო ცდილობთ რომ მიაღწიოთ რომ რაც შეიძლება დიდი გუნდი შექმნათ და თქვენს ვებინარებზე და ტრენინგებზე იყოს მეტი ხალხის რაოდენობა, ხო? ცდილობთ რომ შეკრათ თქვენი გუნდი, ცდილობთ რომ ისწავლოთ თქვენი ზემდგომი სპონსორებისგან და კიდე მათი ზემდგომებისგან, ცდილობთ რომ ისწავლოთ პროფესიონალებისგან ძალიან ბევრი ნაბიჯები, ხო? მუშაობთ ხალხთან, ადამიანებთან, როგორ უნდა შექმნას სტრუქტურები და იმათაც ეხმარებით სტრუქტურების შექმნაში. და საერთოდ ზოგადად აი ეს ყველაფერი Skyward Community-ში, მარკეტინგზე მუშაობა, სწავლებები და ეს ყველაფერი, მეგობრებო, ამას თუ ყველაფერს თქვენ სისტემატურად გააკეთებთ, ჩათვალეთ, რომ თქვენ შედეგი უკვე გაქვთ. დღესე რო დაიწყოთ სისტემატურად აი ამის კეთება, ეს არ არის ცოტა, ეს არის მთელი პროცესი მუშაობისა, ვისაც უნდა პარტნიორული პროგრამა. მაგრამ ჩათვალეთ, რომ რა დღესაც თქვენ ამას დაიწყებთ, იმ დღესვე იყავით დარწმუნებული, რომ თქვენ მიიღებთ უნიკალურ შედეგს და ეს შედეგი იქნება თქვენი გუნდი, ეს შედეგი იქნება თქვენი სისტემა, ეს შედეგი იქნება თქვენი შემოსავლები და ბონუსები, რითიც დაგაჯილდოვებთ კომპანია და თქვენ ისეთი ურთიერთობების პროფესიონალი გახდებით, რომ ასე ვთქვათ, მოიზიდავთ ძალიან დიდ საზოგადოებას და შექმნით საუკეთესო გარემოცვას თქვენს გარშემო, ხო?
აი ამ ყველაფერს მეგობრებო ჭირდება ურთიერთობები, ტელეფონის ზარები, აქ გასმულია ხაზი, რომ ეთიკური ნორმები უნდა დავიცვათ მუშაობაშიც, ურთიერთობაშიც და ყველაფერშიც, ხო? ხო, ამიტომ უნდა ვიყოთ ყურადღებიანები, უნდა მოусმინოთ ჩვენს პარტნიორებს, ჩვენს კლიენტებს. მოსმენა ძალიან მნიშვნელოვანი არის, ხო? უნდა გქონდეს ურთიერთობა ოფიციალურად ელექტრონულ ფოსტასთან, ფოსტაზე უნდა ვაგზავნიდეთ ჩვენ ინფორმაციას. თუ მაგალითად ჩავატარეთ ტრენინგი, უნდა გავაგზავნოთ ინფორმაცია იმ ადამიანებთან, ვინც ეს ვერ მოისმინა. მოკლედ, კომპანიას აქვს მეგობრებო ისეთი აწყობილი სისტემა, რომ ყველას უწყობს ხელს, რომ ისინი ასე ვთქვათ, მობილიზებულები იყვნენ და ფოკუსირებულები იყვნენ მუშაობაზე Skyward Community-ში, ხო? არსებობს მეგობრებო ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი, როდესაც ადამიანი მზად და უნდა რომ შემოვიდეს კომპანიაში და მიიღოს გადაწყვეტილება, ჯერ არ აქვს მიღებული, მაგრამ მიიღოს გადაწყვეტილება, გააკეთოს ინვესტიცია და არის ესეთი საკითხი, სადაც ძალიან ხშირად ისმება ახლებისგან ასეთი კითხვები. მე რომ ეხლა თანხა გადავრიცხო, ან ეს თანხა სად მიდის, ან ვის უნდა გადაურიცხო, ან რა ანგარიშზე ირიცხება ეხლა ბოლო ხანებში, ასე ვთქვათ, ბევრი იყო ასეთი კითხვები, ხო? აი ხა მე მაქვს თანხა ბარათზე, მე ამას გადავრიცხა, მაგრამ ან თანხა სად მიდის, ან რომ ქვეყანაში, ან რომ ბანკზე შედება, ანგარიში მაჩვენეთ, სად მიდის ჩემი თანხა, ერთმანეთი კითხვას დამისვა ჩემო პარტნიორმა, რომ ანგარიში გამომიგზავნეთო, სად ჯდება ეს თანხაო. ამიგეც აბანკ ანგარიში მომთხოვა, იმიტომ რომ ნებისმიერ გადარიცხვას აქვს თავის მისამართი, ხო? წერტილი, ბოლო წერტილი, სადაც ის მიდის. ხო, აი ეს ყველაფერი მეგობრებო ფინანსურ ნაწილშია კომპანიის. კარგად უნდა გავერკვიოთ, მეგობრებო, როგორ უნდა გავაკეთოთ. ეხლა ამ საკითხებს, სხვა საკითხებს მე აღარ განვიხილავ, რომ მე თქვენ აღიხსნათ, რას ნიშნავს ინვესტიცია გავაკეთოს Skyward Community-ში. პირველ რიგში მეგობრებო, რეგისტრაციის შემდეგ ჩვენ წინა ტრენინგი ქონდა რეგისტრაცია, როდესაც უკვე მოლაპარაკება შედგება და ჩვენ უკვე მივიღეთ გადაწყვეტილება, ну როგორც კლიენტმა და როგორც სპონსორმა მიიღეს გადაწყვეტილება, რომ ამ ადამიანმა უნდა რეგისტრაცია გააკეთოს რეგისტრაციის შემდეგ. რეგისტრაციის თანავე მე გეტყვით ასე. საერთოდ კომპანიას მარკეტინგულ სისტემაში შეყვანილი აქვს და ეს არის ლოიალური მარკეტინგი ასეთი სახელწოდებით, როდესაც ნებისმიერ ადამიანს შეუძლია შემოვიდეს Skyway-ის პლატფორმაზე, იყოს რამდენ ხანსაც უნდა ინვესტიციის გარეშე, შეუძლია ხალხის დაპატიჟოს და ბონუსებიც აიღოს და თვითონ არ იყოს ინვესტორი, კონდეს მხოლოდ პლატფორმა იმისათვის, რომ ათვალიეროს და აკვირდეს, ვებინარებს დაესწროს, ყველაფერია ჩვენს პლატფორმაზე. საერთოდ არ ჭირდება შეიძლება არავისი კარნახი, თვითონ რასაც უნდა აკეთებს, აქვს საკუთარი პლატფორმა და მორჩა. აი ნახეთ, სად არის ყველაზე მთავარი კავშირი სპონსორსა და კლიენტ შორის. ადამიანი, რომელიც გესაუბრებათ, ესაუბრებით თქვენ ხართ პარტნიორები, ადამიანს, როდესაც ესაუბრებით, მეგობრებო, საუბრის პროცესში უნდა გადაწყდეს ერთი ფაქტორი. აი ხელი ჩამოართვით და გადადიხართ უკვე შემდეგ ეტაპზე. კი ბატონო, შემოდის ინვესტორი ხდება. ვეუბნებით ხოლმე ჩვენ ასეთ რაღაცას, რომ არის საჭირო პასპორტი, არის საჭირო გადახდის ქვითარი, რომ დაადასტუროთ თქვენი მონაცემები. აუცილებლად ადამიანს, როდესაც უკვე შეთანხმება შედგება და რეგისტრაცია უნდა მოხდეს, აუცილებელი ადამიანს პირველი წინადადებები რა უთხრათ. ის კი არა, რომ რამდენიან პაკეტს აკეთებ. არავითარ შემთხვევაში თუ თვითონ გადაწყვეტავს და თუ თვითონ უნდა ამაზე ილაპარაკებს, 600-იანი გააკეთოს, 1200-იანი, 5000-იანი, 10000-იანი თუ საერთოდ 150-ს რიცხავს, ხო? ჩვენ არ ვსაუბრობთ თანხებზე, ეს არ არის თქვენი საქმე, რამდენის გაკეთება საპირე თქვენი კლიენტი, თქვენი საქმე არის ადამიანი დააყალიბოთ, გზაზე დააყენოთ და შეაქმნევინოთ საკუთარი პლატფორმა, სადაც მან უნდა მოათავსოს ეს თავისი ფინანსები და იქიდან მერე თვითონ უნდა გააკეთოს არჩევანი, რა იყიდოს და როგორ იყიდოს. აი ამას, აი ამ პატარა ნაბიჯს, ასე ვთქვათ, აი ამ პატარა ბლულს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. რეგისტრაციის შემდეგ, გადაწყვეტილების შემდეგ ადამიანს ეუბნებით, რომ ჭირდება დოკუმენტაცია, რომ კომპანიამ ჯერ უნდა დაგიდასტუროთ ვერიფიკაცია და მხოლოდ შემდეგ გექნებათ უფლება, რომ თანხა გადაიწყოთ. ნახეთ, აქ როგორი მომენტია. პიროვნებები ფიქრობენ, რომ აქ მე ფულს არ მთხოვენ. აქ მთავარი არის ჩემი ვერიფიკაცია. მე როგორც პიროვნება ვინ ვარ, მე ჯერ ის უნდა დაადგინოს კომპანია. ნახეთ, როგორი აზრით მიდის თქვენი კლიენტი.
და იქ სადაც ლაპარაკია ფულზე პირველივე გადაწყვეტილების შემთხვევაში, ადამიანს უკვე უჩნდება შინაგანად მდგომარეობა, რომ ვიღაცას უნდა რაღაც შემგან ფული და ვიღაცას ეს ჭირდება და ვიღაცას მე რო გადავრიცხავ, რაღაც უნდა დაერიცხოს და 1000 რაღაცას ითქვათ, თუ დავარქვენთ ამას ნეგატიურ ფიქრებს და აზრებს, ეს არის. გამიგეთ რა შეა საქმე. აი ნახეთ ახლა. როდესაც ადამიანს ეუბნებით, იცით რა? Ну чкаров, мне полностью ასე ვაკეთებ. Ну чкаровт. Арц უნდა იჩქაროს, იმიტომ რომ ადამიანის სანამ რეგისტრაციას გაივლის, სანამ ის ვერიფიკაციას გაივლის, ხო, დოკუმენტებს მოიძებს, ის ამ პერიოდში ფიქრობს და უფრო მეტად გააზრებულად ხდება ინვესტორი. ეს არ არის ეიფორიაში ნაუცბათევად სასტრაფოთ და მეტად უფრო დაფიქრებით მოდის, რომ მე ის კითხები აღელვება რომ დაიწყოს კლიენტმა, სულ თქვენ უნდა დაგაყაროთ თავზე და რატომ, ხო? ამიტომ არასოდეს არ აჩქაროთ. თუ არის ერთი დღე დარჩენილი, აი მაგალითად ახლა 3-4 დღის მერე შეიძლება ამ პაკეტში 91000 აქცია არ იყოს. თქვენ უთხარით შვიდათ, რომ ეს მთავრდება ამ რიცხვში. თუ ფიქრობთ, რომ გააკეთოთ ინვესტიცია, გამოიყენეთ ეს მომენტი. თუ არადა, მერეც იქნება აქციები, კი არ უქმდება, მაგრამ ნაკლები და თუ ის აიღებს ნაკლებს, ეს იგი ესე იყო საჭირო. არასოდეს ადამიანი არ დააჩქაროთ, არ წააქეზოთ, არ რა სიტყვა გამოვიყენო ხა, არ აიძულოთ გვერდსა დაგვიფაროთ, ხო? და ნახეთ აქ რა ხდება, როდესაც ადამიანი აკეთებს რეგისტრაციას, უკვე ფიქრობს, რომ ის თანხა, რომელიც მას აქვს განსაზღვრული, რომ გადარიცხოს, ეს თანხა რომ გადარიცხოს, განსაზღვრული ხომ აქვს? უკვე ფიქრობს იმ თანხაზე, ეს 50 დოლარი იქნება, 100 დოლარი თუ 10000, ჩვენ წარმოვიდგინეთ 10000 ვინც რიცხავს, იმას უფრო არა აქვს ფიქრი. იმიტომ რომ ის უკვე სხვა ეტაპზეა, სხვანაირად აზრულებს და იმ ნამდვილად ის სადაც რიცხავს ფულს. მაგრამ აი საშუალო და უბრალო ადამიანები, ნუ ასე დავარქვათ, ხო, ასეთ კლიენტებს, ვინც 100 დოლარი ყოველთვე უნდა გადარიცხოს და პირველი 100 დოლარი შეაქვს და აკანკალებს ზოგს რომ შეიტანოს მე რა ვიცი რაღაცა აი შარ დაებადოს, ხო? ისინი უფრო არიან ასეთი სახით განწყობილები. ამიტომ ამ ადამიანებს სულ არ ჭირდებათ ასე თქვა კონკრეტულად ან დაჩქარება ამ რაღაც. პირიქით ეუბნებით, რომ არაფერი საჩქარო არ არის, როდესაც პასპორტს მოიტანს და ქვითას მოიტანს და რეგისტრაციას თუ თვითონ აკეთებს, ხო, კარგი და თუ ამის უნარები არ აქვს, ჯობია რომ თქვენ გაუკეთოთ რეგისტრაცია, მაგრამ რასაც გაუკეთებთ, ყველაფერი ფოტოსურათების სახით გადაიღეთ და გადაუგზავნეთ და დადგა უკვე საკითხი ფინანსური ოპერაციებისა, ხო? როგორ უნდა გადარიცხოს ფული? მეგობრებო, მე მინდა რომ ეს ნაწილი თქვენ ჩაიწეროთ, იმიტომ რომ ამ სლაიდებში დღეს ვერ მოახერხე რახან გადმოვიტანეთ დრო, ვერ მოახერხე სლაიდებისათვის და ერთი სლაიდი მაქვს მარტო აქ საბანკო სისტემის ოპერაციებისა ბარათების სლაიდი და თუმცა ისეც კარგი არის. აქ ჩავიწეროთ, ხო? ადამიანი უკვე რეგისტრირებულია. თანხა უნდა დადოთ თავის ბარათზე, თუ ის არის ვერიფიცირებული. თუ ჯერ არ არის ვერიფიცირებული, მეგობრებო, იქაც შეუძლია დადოთ თანხა, ოღონდ მხოლოდ რეგისტრაციიდან 3 დღის განმავლობაში. მეოთხე დღეს, თუ ის ვერიფიცირებული არ არის, კომპანია თანხას არ გადაარიცხინებს. აი ესეც ძალიან მნიშვნელოვანია და ხაზგასასმელია. წარმოიდგინეთ, თქვენ კომპანიები ოღონდაც კლიენტმა რამე იყიდოს. არანაირად არ გაუკეთებს ბარიერს და არ შეაფერხებს თანხის გადარიცხვას. აქ ჩვენთან არის ყველაფერი პირიქით. წარმოიდგინეთ, თუ მან ვერიფიკაცია არ გაიარა და არ დადგინდა მისი პიროვნება ვინ არის, რა მისამართზე ცხოვრობს, რა ქვეყნიდან არის, სახელი, გვარი, პირადობა, პასპორტის ნომერი, მოკლედ ყველაფერი არის საჭირო, ხო, მისი მონაცემები, რეკვიზიტები და ყველაფერი. თუ მას ეს დადასტურებული არ აქვს და ვერიფიკაცია ქვია ამას, არ აქვს. კომპანიას არავისი არც 100 დოლარი და არც 1000 და არც 100000 არ ჭირდება. ის პიროვნება უნდა იყოს იდენტიფიცირებული და მხოლოდ შემდეგ აქვს უფლება ამ ადამიანს თანხა გადარიცხოს. ამაში დარწმუნდება ნებისმიერი, ვინც იმ სამღეში არ გადარიცხავს და ძალიან ბევრს დამართია ასე, ხო? არ ვიცით რატო, აი ხდება ხოლმე, ხო, რაღაცა ეჭვი შეეპარება, ან არ უნდა, ან ვერაა გადაწყვეტილი, 3 დღის განმავლობაში არ იცხავს, თუმცა რეგისტრირებულია. შედის ნახულობს იქ ვებინარს ესწრება პრეზენტაციას რაღაცა და 3 დღე რო გადის და აპირებს გადარიცხოს, კომპანია ეუბნება რომ თქვენ თანხას ვერ გადარიცხავთ. და მე უკვე ბრაზდება რომ მე მინდოდა ყიდვა და რატომ არ გამიშვა კომპანია. წარმოგიდგენეთ და იქნება ხო არის ხომ და რაღაც სხვანაირი უკვე რეაქცია ხდება რომ ამ ადამიანს უფრო მეტად უნდა გადარიცხვა გააკეთოს და ქონია ასეთი შემთხვევა ერთ პაკეტს ყიდულობდა და შემდეგ სამი ერთად იყიდა. ჩათვალო რომ თუ რაღაცა
კიდე არ დავიბლოკონ, მალე არ დამთავრდეს განმადება. უამრავი მიზეზი იყო და თანაც ძალიან უნდოდა, რომ ერთი კი არა სამი პაკეტი აიღო და იხდის ახლა $300 თვეში, ხო? აი ესეთ რაღაცაც ხდება. აი ნახეთ ახლა, როდესაც ესე იგი ეს არის მნიშვნელოვანი, რეგისტრაციის დღიდან 3 დღის განმავლობაში ვერიფიკაციის გარეშე შენივე ბარათიდან შეგიძლია თანხა გადარიცხო, პლატფორმაზე შეიძლება თანხა, საკუთარ პლატფორმაზე შეგაქვს თანხა და მხოლოდ მერე რიცხავ და არჩევ პაკეტს. 3 დღის მერე მხოლოდ ვერიფიკაციის შემთხვევაში შეგიძლიათ გააკეთოთ. არის ხოლმე ასეთი შემთხვევები, რომ პირველივე დღეს უნდა ადამიანს გადარიცხოს, დაჯავშნოს ერთი თვის პაკეტით, იჯავშნება პაკეტი, ხო? ერთი თვის განმადებას რომ შეიტან. და უნდა აქვს ხელში თანხა და უნდა რომ 5 თვე ერთად გადაიხადოს. თქვენი ცით რომ ამას ვერ გადაიხდის. სანა ვერიფიცირებული არ იქნება. კომპანია, რომელიც ორიენტირებულია, რომ კლიენტებისგან ფული აკეთოს. ან კიდე რაღაცა სხვა სახელები ქვიათ ხოლმე, ხო? აი წარმოიდგინეთ თქვენ, რომ რამდენადაც არ გაგიკვირდებათ, არ უნდა გაგიკვირდეთ, ხო? აი ასე არის. სანამ ადამიანი არ გააკეთებს ვერიფიკაციას, სულ რომ 1000-ების გადახდა უნდოდეს და ერთიანად დაფარვა 100-ათასიანი პაკეტის, კომპანია არცერთ შემთხვევაში არ გაუშვებს ამ ადამიანს, რამდენიც არ უნდა ურეკოთ და წეროთ კომპანიაში. იმას არ ეჩქარება თქვენი არც 100-ათასი და არც $100. მისთვის კანონი არის კანონი. ამიტომ ჩემო კარგებო, პირველივე დღეს ვისაც უნდა 5 თვე ერთად გადაიხადოს, ვერ გადაიხდის. ჯავშნით პაკეტს, რომ არ დაკარგოთ აი ეს დისკონტი, რაც არის ახლა. შემდეგ გაკეთებთ ვერიფიკაციას, თუ იმ წუთში უშვებთ დოკუმენტებს, მეორე დღეს მოგდით ვერიფიკაციის პასუხი. თუ დილით გააუშვებთ თქვენს დოკუმენტებს, შეიძლება საღამოს უკვე პასუხი მიიღოთ. ძალიან მაღალ დონეზე მუშაობს კომპანია. და ასე ვთქვათ, სულ რაღაცა დღენახევრის ამბავია მაქსიმუმ, რომ დოკუმენტაცია გააგზავნოთ და რო ვერიფიკაცია ზებულოთ, მე შეგძლიათ გადაიხადოთ მეორეც, მესამეც, მეოთხე განმარტებაც ერთ დღეში და ასე შემდეგ. კლიენტებს შეგძლიათ პაკეტი დაფაროთ წინ წრებით. ეს მნიშვნელოვანია. შემდეგ როგორ უნდა გადავიხადოთ თანხა ჯავშნის დროს, მაგალითად, პირველი თანხა, ხო? აი ასე, შენ საკუთარ ბარათზე, მხოლოდ პარტნიორის, იმ პარტნიორის ვის პლატფორმაზეც ვიმყოფებით, იმის ბარათზე უნდა იდოს თანხა. თუ ეს არის ჩემი პლატფორმა, თანხა უნდა იდოს ჩემ ბარათზე, მეგობრებო, ხო? და ჩემი ბარათიდან უნდა შევიყვანოთ ჩემივე პლატფორმაზე. აი ნახეთ, აქ არის აღნიშნული, როდესაც შედიხართ ბანკის განყოფილებაში, ბანკიში უნდა დააჭიროთ მენიუში ხელი ანგარიშის შევსებას. ანგარიშის შევსების შემდეგ გამოგივათ აი ეს ფორმატი. ამ ფორმატში ხედავთ თქვენ, რომ აქ არის თანხა, რომელიც უნდა ჩაწეროთ, აქ ჩაწერთ ვთქვათ $100. $100 ჩაწერთ და როდესაც აჭერთ მერე აქ ლურჯი კლავიშა და როდესაც აჭერთ, მერე გამოდის აი ეს ბარათების ფორმატი. ამ ბარათებიდან ვიზა ბარათიც არის, მასტერკარდიც არის. აქვე მეგობრებო, აუცილებლად გაუსვათ ხაზი ამას და ჩაიწერეთ. აქ გამოდის საკომისიო. ეს საკომისიო, მეგობრებო, არის საბანკო საშუალო ბანკის საკომისიო, რომელიც გემსახურებათ, რომ თქვენი თანხა ზუსტად მოხვდეს ადრესატთან. აი აქ წერია მაგალითად, რომ $100-ზე უწევს პროცენტი $2.95. $2.95 შეიძლება ავიღოთ $3, შეიძლება ავიღოთ $3 და კიდე რაღაცა ცენტები. ეს 3, 4, $5, $5 შეიძლება იყოს. აქეთ არის 4, ნახეთ, 4 და 5, $4 არის აქეთ. აქეთ 3 და ColPay და MasterCard-ი. მაგრამ როდესაც თქვენ ბარათზე ზუსტად გიდებთ თანხა, აი თქვათ ეს $4-ის დაამატეთ და $104 გიდებთ. შეიძლება გადარიცხვა ვერ მოხდეს და თქვენ პლატფორმაზე ფული ვერ შეიტანოთ. იმიტომ რომ აქ კიდევ არის, მეგობრებო, საერთაშორისო საბანკო სისტემაში კონვერტაციის მომენტი. იმიტომ რომ შეიძლება თქვენ პირდაპირ დოლარი დადოთ, მაგრამ იქ კონვერტაცია მაინც ხდება. ეგ ერთი, მეორე, ადრესატამდე არის საშუალო ბანკები. საშუალო ბანკები და ეს ბანკები ხშირად იცვლება სხვათა შორის. ესეც არის ერთგვარი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი. არის რამდენიმე ქვეყანა, ვისთანაც არის მოლაპარაკება. ხან მუშაობს ერთი ქვეყნის საშუალო ბანკი, მაგალითად ბალტიისპირეთის, ესტონეთის, ხან ყაზახეთის ბანკი მუშაობს, ხან გერმანიის ბანკია, რომელიც. ეს არის საბანკო სისტემის პრინციპი, მეგობრებო. ეხლა მე საბანკო სისტემის თემას
იდეოლოგიას ვერ ჩამოგიყვებით, მაგრამ არის ეს ბანკთა შორის ურთიერთობებში, თანხების გათვლა გამოთვლაში და ტრანზაქციებში არის მთელი მექანიზმი ჩადებული და ერთ-ერთი ეს მექანიზმი ასეთ საინვესტიციო კომპანიებში სავალდებულო და აუცილებელია, საშუალო ბანკი აკონტროლებს ყველა თანხების ასე ვთქვათ ტრანზაქციებს, ხო? ამიტომ აი აქ რომ გიწერია თქვენ რომ $4 ყოფით, მაქსიმუმ $4, აუცილებლად გაითვალისწინეთ და 5-დან $7-მდე, აი $7-ით მეტობით ეცადეთ რომ გედოთ თანხა და თუ გეკნებათ $110 იქნება საუკეთესო. $110 ხანდახან არის ესეთი სასწაული პროცენტები ეჭრება ხოლმე, რომ შეიძლება იცით რა, თქვენ რომ გქონდეთ გარანტია რომ თუ თანხა არ წავიდა, მიხვდეთ რომ ეს თქვენი ბრალი კი არ არის, რაღაცა სხვა პროცესია. და თუ ეს არის სხვა პროცესი, თქვენივე პლატფორმაზე არის დავლა ჩათი, უნდა დააკვირდეთ, ტელეფონის ხატია, Skype-ის ხატია, ყველგან შეგიძლიათ დააჭიროთ ხელი და ეკონტაქტოთ და ყველაზე მარტივია რომ დავლა ჩათში დაწეროთ, დააჭიროთ ხელი და დაწეროთ გამარჯობა, მე ვარ ესა და ეს, აუცილებლად უნდა დაწეროთ ვინ ხართ და მისწეროთ რომ აი ახლა მე თანხას ვიცხავდი და საბანკო ბარათიდან თანხა არ წავიდა. რატომ გეუბნებით ამას რომ მეტობაში გედოთ? იმიტომ რომ იქიდან პირველივე შეკითხვა მომა ეგ. იმ ადამიანმა ხომ არ იცის თქვენ საბანკო ბარათზე რამდენი გედოთ? ამიტომ ის მიყვება შაბლონურ ტექსტს და ოპერატორები ზიან 24 საათის განმავლობაში და პასუხობენ კითხვებზე და აი ამ შაბლონურ ტექსტებში პირველი ეს არის: რა თანხა გედოთ? გაქვთ თუ არა დამატებითი თანხა ბარათზე? რომ იმან გამორიცხოს თქვენივე შეცდომა, თქვენივე ასე ვთქვათ შეფერხება, იმიტომ თუ შეფერხება თქვენი ბრალია, იმან რატომ უნდა ეძებოს ბანკში ეს შეფერხება, ხო მასია? ამიტომ პირველ რიგში ამას ვაკეთებ, თუ თქვენი ბარათიდან იცხავთ, ესე იგი დებთიკ $10 მეც. საუკეთესო ვარიანტია, ხო? მე რიცხებ გადაიცხოს. რომ ეს თანხა მოხდეს, თქვენი $100 მოხდეს, ესე იგი აქ. ესე იგი აქ შეყავს $100 და ის დამატებითი პროცენტი მხოლოდ ბარათზე უნდა იყოს. აქ ჩვენ ის 105, 104, 110, აქ ჩვენ ეს არ შეყავს. შეყავს სუფთა განმადების ერთი თვის თანხა შეყავს 100 მაგალითად, ხო? თუ 5000-იანი პაკეტია $500. თუ 1200-იანი პაკეტია $100, ხო? გამიგეთ? აი ასე. ეხლა, როდესაც ჩვენ ამას ვაკეთებთ, მეგობრებო, და ვაჭერთ შემდეგ უკვე აი ამ ბარათს, მერე უკვე გადავდივართ ჩვენ ამ ბარათის შევსებაზე. იქ ავსებთ ქეს მონაცემებს და ჩვეულებრივად მიყვებით როგორც გადარიცხვის სისტემა არის. ეს არის ამას აწერია ვიზა, მაგრამ Coldpay-ის ვიზაც აქვს და Mastercard-ით რო იცოდეთ. ორივე ბარათი ემსახურება. უბრალოდ ვიზუალურად ასე ჩანს რომ ვიზაა. და ზოგი მიდის ხოლმე Mastercard-ზე, აი აქ მიდის და Mastercard-ი რახან აქვს და ვიზა არა აქვს, ამას ერჩევს. თუმცა აქაც არის ძალიან დიდი გარანტიები გადარიცხვის. ეს არის მეგობრებო Impex სისტემის გადარიცხვა. Impex სისტემა არის ერთ-ერთი საფინანსო საფულე ელექტრონული შაშვა. აქ თუ მაგალითად საშუალო ბანკი არის ფიზიკური ბანკი, აქ არის ელექტრონული ბანკი საშუალო. და აი ამ ელექტრონულ ბანკში, მიუხედავად იმისა, რომ ელექტრონული ბანკია საშუალო Coldpay-ის კი არა, Impex სისტემის ბანკი, Impex სისტემასაც აქვს თავისი პროცენტი. ესე იგი, თუ მაგალითად აქ 4%-ია, აქ თუ თქვენ $4 იხდით, აი ამ შემთხვევაში ბარათიდან რო თანხა წავიდეს იმპექსის მიშობით, აი იმ იმპექს სისტემაში უნდა გააკეთოთ სპეციალური, უნდა გააკეთოთ მეგობრებო სპეციალური აგერა მაქვს ნახე, უნდა გააკეთოთ სპეციალური რეგისტრაცია იმპექს სისტემაში. ამ რეგისტრაციის შედეგად გექნებათ იქაც აკაუნტი, ესე იგი ლოგინი და პაროლი და იმპექს სისტემა ჯერ გამოდის პროგრამა, როგორ უნდა ისარგებლო იმპექს სისტემით, მაგი გამოდის, შემდეგ უკვე გამოდის, აგერ არის, ხო, ეს აბანკო ბარათი წეღარაზე და ცვილაპარაკე, აი ასეთი სახით შეავსებთ ჩვეულებრივად და აი ეს არის იმპექს სისტემა. აი ამ ბოდიში იმპექს სისტემა, ხო, იმპექს სისტემას აწერია თითოეული ნაბიჯი როგორ უნდა გაიაროთ. ამას რო გაივლით უკვე დარეგისტრირებით იმპექს სისტემაში, აი ეს არის იმპექს სისტემა. გექნება თქვენი ლოგინი და პაროლი, შეგიძლიათ თქვენი საიტისაც დაადოთ რომ არაგერიოთ ხოლმე და მეგობრებო, ამის შემდეგ უკვე რო შედიხართ თქვენ და ადებთ ვთქვათ პაროლებს ადებთ და აი ნახეთ, ეს ჩაიკითხავთ მთლიანად, ამას გააკეთებთ, შემდეგ დააწერთ რომ აი მე პირობებს მე თანხმები მეგობრებო და გადადიხართ შემდეგ თქვენ უკვე აი ასეთ ნაწილში. ეს არის აი ამ სისტემის ლოგინი და პაროლი. არ უნდა აგერიოთ ხანდახან, კი არა, უფრო ხშირად ტელეფონით აკეთებენ ხოლმე ამას ყველაფერს და გაუკვირდებათ, მე სარგაცას გადავაგდო. ასე და გადაგაგდო, თუ Mastercard-ს
აჭართ ხელს, თქვენ იცოდეთ, რომ აი ასეთ ადგილას უნდა მოხდეთ. უბრალოდ აქ რეგისტრაცია უნდა გაიაროთ. თუ არა გაქვთ რეგისტრაცია და პირდაპირ ეს გამოგივიდოდეთ, აჭერთ აქ რეგისტრაციას, ნახეთ, პავტორნაე ატправка რეგისტრაციონამე письма. ამას აჭერთ, თუ ეს გამოგივიდოდეთ, აჭერთ და ისევ გადიხართ რეგისტრაციას. რეგისტრაციის შემდეგ თქვენ აი ეს იმპექსი სისტემა გეხმარებათ გადარიცხვაში და ამას კიდევ თავისი პროცენტი აქვს. იქ ამ Mastercard-ისა და წაწერია ორჯერ და სამჯერ უფრო მეტია პროცენტი წესით, თუმცა ვისაც უნდა რომ გამოიყენოს და ეს გარანტიები ქონდეს, გამოიყენოს ეს სისტემა. გამიგეთ რა შეასახმე. აი ასეთი სახით შემდეგ აქ გადადიხართ უკვე სულთა საბანკო შევსების ბარათზე, მანდ უკვე რთული არაფერი აღარ არის, თქვენ შეგიძლიათ რომ ჩაოლებრივად შეაფსოთ აი ეს ფორმატი. და როდესაც უკვე თანხა გადაირიცხება, რა თქმა უნდა, ყველაფერი მოგივათ ბანკის ბარათზე და ასევე ყველა ის ოპერაცია, ყველა ტრანზაქცია, ყველა ქმედება შეხვალ პლატფორმაზე, წერილი მოგივათ ელექტრონულ ფოსტაზე, გამოხვალ წერილი მოგივათ, გადარიცხვასაკეთებ წერილი მოგდეთ. აი აქ როცა თქვენ ლავირებთ და გადარიცხვა გინდათ გააკეთოთ თქვენი განმადების, ამ იმპექსში რომ დარეგისტრირდებით, ამის წერილიც მოგივათ. შემდეგ გადარიცხვა რომ მოხდება, იმ გადარიცხვის ინვოისი მოგივათ კიდევ ელექტრონულ ფოსტაზე, ინვოის აქვს თავისი ნომერი, უკვე თაი როგორ გითხრათ, არ ვიცი სიტყვებით ამ ყოფნის იმდენად აწყობილია, ასე ვთქვათ, გემრიელად აი ეს სისტემა Skyward Community-ში. და ეს არის ძალიან, ეს მეტყოლებს კომპანიის ძალიან მაღალი უნარჩვევებისა და მაღალი დონის კომპანიაზე მეტყოლებს, მეგობრებო. თავარია რომ გაერკვიოს ადამიანი თვითონ ამაში ყველაფერში და არ ეძებდეს მიზეს რაღაცა სხვაგან. როცა თვითონ მონაწილეობთ ყველაფერში, არ შეგეშინდეთ, შეიძლება თავიდან რაღაცა მეტი არის სასწავლი, მაგრამ უსწავლებელი არაფერი არ არის და მეცაც გეტყვით რომ ინვესტორი, რომელიც დღეს რეალურად ინვესტორი ქვია თქვენ, ხო? რომელიც დღეს ასეთი უნიკალური ინოვაციური ახალი სატრანსპორტო სისტემების ინვესტორია და ხვალდაზეკ ფასიანი ქაღალდების ოფიციალურ ფლობელი და ძალიან დიდი თანხის ფლობელი უნდა გახდეს, თუ თქვენ 95000 აქცია გაქვთ ნაყიდი, მინიმუმ 95000 დოლარის ფლობელის გახდებით რაღაცა პერიოდში, ხო? თუ გაყიდით ამას ყველაფერს, მე როგორი ინვესტორი აღარ იქნებით, ფული გექნებათ, მაგრამ ინვესტორი არ იქნებით კომპანიის, ხო? ეს არის უდიდესი სტატუსი, ასეთი ადამიანები ცოტა მეცაც უნდა სწავლობდნენ და ცოტა მეტად უნდა აზროვნებდნენ. ამიტომ აი ეს ყველაფერი, რასაც თქვენ პლატფორმაზე დღეს ხედავთ, გადარიცხვის სისტემებიდან დაწყებული ვებინარები და მთავრობული, ეს ყველაფერი მეტყოლებს იმაზე, რომ კომპანია სჭირდება მაღალ კვალიფიციური კადრი, რომელიც არა მარტო დღეს იმუშავებს, მუშაობს და იმუშავებს ამ კომპანიაში, არამედ მერეც იმუშავებს.